გადაცემის ეს ნაწილი სიმღერით დაწერილი იყო, თუმცა სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო გელა დონაძის არაჩვეულებრივი მეუღლე ანუ კიცკვიტინიძე დარჩა სახლში, იმიტომ რომ მათი შვილი შეუძლოთ არის მარიამს და იკაკოს მოკითხვა ჩვენგან. ჩვენ თავარია ჯანმრთელად იყავით და ჩვენ ბაბადელას დაწერილი. მე ძალიან გავთავხედი თქვენ გერმანიაში. დუეტში იმღერებდი? ბიჭი, ეგეთი თავი პრინციპში თავი. პრინციპში ნამღერი გვაქვს დუეტში ხომ? კი, კაცო, არაერთ. შენ? იმღერე ჯუმას რო ხალხს არ გაეგო, თორე შოკის ამოიწევდა. დალია და მერე მოგუდული. გაჩვენდი ახლა შენ ის დალია არ არის აუცილებელი. სპორტსმენი ხალხი ვარ ჩვენ და ამის დროს როცა თამაშობდით ხოლმე ღიღიღიღინი ხოლმე. კარგია, მე და მე გასახდაში ხალხში ღიღინებდი კიდე მე. ხალხო, ნახეთ, არ გაჩვენდი. ნე, სუნდა არმა იწყებდა. ხალხო, ჯაჯო მიდის იტალიაში გასტროლზე. გასტროლი და სამღერა. გასტროლი გაქვს ბიჭო? სამღერაც მიდის. გუშინ ვერ ამყიყვანე მომღერლები. აბა, მაგში გეყობა შენი გასტროლი. ბეკებში დაგიდგებია, უფრო კაი გამოგიო. ბეკის ირინე მომღერლები დაგვიყვანეო და აი შეცხო. გუშინ გემდერა იტალიის დაკრებისთვის იქნება არ გავარნილი. გუშინ წამოვა იცეკვებს. მე ვიცეკვებ და ლექს დავიკითხა რა. ხო და რაღაც მონახაზს გავა. მე ძივა სცენის მუშება თქვა. მე არა, მე წავიყვა. ბედის ფერმუდაზარია. კი, შემოვიდა სცენაზე. იღებ დიხ ნება დიდი ფაქტი და გამოდიხარ და მოვჭედ ახლა ხუმრობას გელა და მიწებ გაჩერდი ფერიჭიდან თქვა ან შეიძლება ცოტა მეტი ძალიან გვინდა რომ შენ და შენი არჩეულები მეუღლე მოხვიდეთ ჩვენთან გადაცემაში მაგრამ ყოველთვის პასუხი ასეთი ვაიმე ახლა ამერიკაში ვარ ვაიმე ახლა იაპონიაში ვარ ვაიმე ახლა დატოვეთ კონტინენტი სადაც ბოლოს ამის განმავლობაში არის ეხა ეცი რა ვიფიქრე სადაც ხარ და ესე გეყო და ბოლოს კინესხილი მიწესხილი ცას თვალი არ გთუ აი აი კაცო ეგ არის ეხა პირდაპირ დავწყებ ამ ეს თუ საქმიანად არა არა საქმიანად რა თქმა უნდა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო მაისის გასტროლი ამერიკის შეერთებულ შტატებში სადაც იყო დამოუკიდებლობის დღესადმი მიძღვნილი ღონისძიება და ამავდროულად ქართული დიასპორის დღე იყო სადაც არაჩვეულებრივი ადამიანებმა გვიმასპინძლეს და ჩავედით ნიკოლოზ წულუკიძე მოგიხსენებათ მისი თეატრის ამბავით და თეატრალურ კვარტეტი მასთან ერთად ქეთი გაბისიანი და ანუკი და გევა ჩავედით კახა მიქიაშვილი რა თქმა უნდა რომელსაც ძალიან დიდი შრომა რომელმაც გასწია რა თქმა უნდა ის მთელი თეატრის ამბავის წაყვანა და უკან გაფორმებები და ყველაფერი კახამ გააკეთა. იყო არაჩვეულებრივი იმ თვალსაზრისით რომ თანამემამულეები ჩვენი ემიგრანტები რომლებიც ესწრებოდნენ ამ ღონისძიებას იყო აი საოცარი დასწრება, საოცარი მსმენელი, აი ძალიან ათასკაცამდე მონატრებული და მადლობა მინდა გადაუხადო დიასპორის სახლს ქალბატონ ინა ბაიასანიძეს და თათული ტორეს ჩვენ მასპინძლებს და ჩვენი მასპინძელი იყო ასევე თამას კაპანაძე რომელიც აი გადაგყვნენზე და მართლაც აი კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ვისაც საშუალება აქვს რომ ჩავიდეს და ჩვენ თანამემამულეებს მოეფეროს ამაზე ძვირფასი საქმე არ არსებობს ხელოვანი ადამიანისთვის მოივლენ სოფლის იმღერებ აი სულ გასტროლებზე ბასიანს გვაქვს 90% ესრება უცხოელი მსმენელი აი საერთოდ ლინკონსენტშიც გამოვედით მეტროპოლიტენ ოპერაში 2000 წელს ორ ყოველ ორ წელიწადში მისი ფესტივალის ფარგლებში გვიწევს ამერიკაში მოგზაურ ქართველებთან ჩატარებული კონცერტი და ღონისძიება არის აი ხელში გაჭხერილი ბურთიც ხო არის მათ ხო ჭირდება ჩვენ უფრო გჭირდება რა რომ სულ სხვა ემოციით მოვდივართ სხვანაირად დამხტულები აი სხვა ძალით და იმ პასუხისგებლობით რომ კიდევ და კიდევ ვწუნდები რომ შენ თავს არ ეკუთვნი შენ მათი ხარ მათთვის უნდა იმღერო და ყველაზე მთავარი რაც არის აი იმ ცრემთან ერთად სიხარულთან ერთად აი კიდევ ერთხელ ამბობ რომ ადამიანებს სულში და გულში ჩაუღარეთ ის რომ ჩვენი საქართველო ჩაუტანეთ მათ თავიანთი დაგვახვედრეს და ყველას დაბრუნება უნდა და ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. ერთ შეიძლება უადგილო პარალელი გავავალო რა. ეხა აი გერმანიაში ხო გეუნა ეს სტადიონზე რომ წინ ადრე მივედი ფეხით სპეციალურად და დავდიოდი უბრალოდ წრეზე. აი ისეთი შეგზნება იყო რომ მართლა ვიძახდი გულწრედათ რომ ესეთი ბედნიერი თქო რავი შვილი რომ გამიშთა აი როდის ვიყავით ხო ისეთი გარემოა. ბავშვები ამერიკიდან ჩამოსული ხალხი სპეციალურად. კი, კი, ამერიკიდან ზარმა. აი ძალიან საოცარი გარემო იყო მართლა, რომ აი რაღაცა და წმენა, ბიჭო, აი წმენა იყო რაღაცა იქ დარწმუნდი, შევდიოდი, რომ უკვე მეთქი ამ თამაშს. მოვიგებთ კი რა. გუშინ მეც თქვი, რომ ეს ემოცია ვერაფერს ვერ შევადარე. არა, არა, სასწაული რაღაცა. ესეთი არასდროს არ განმიცდია ჩემს ხომაში. აი რა მოყვა ის რუკა მიხდი რა მის მერე. აა მინდა ბასიანზე მოდი ცალკე ვილაპარაკოთ იმ გასტროლზე. არა, ხაზი მინდა გავწვან კონცერტს, ყველაზე მშვენივარი არის.
ჩატარდა ანუ კონცერტის ფორმატი იყო ასეთი თეატრის ამბავი ნიკოლოზ სულუკიძის მოგეხსენებოდა რა რა ძალიან ძალიან მაგარი პროექტია და მადლობა ნიკოლოზ ამისთვის რომელსაც როგორც ვთქვი კახამიქიაშვილი და ქეთევან გაბისიანი ქეთი აფორმებდა მუსიკალურად როიალის თანხლებით და ამ თეატრის ამბავის პროცესში მქონდა ბედნიერება რომ ემღერა ბიძინა კვერნაძის გული დამფრთხალი ჩიტია ეს იყო რაღაც ძალიან თან ესეთი ემოციურია ნიკოლოზის ამყოლის ამბავი და გადმოცემა ხო ესეთი და რაღაც სამჯერ იყო ტაში ერთ სიმღერაში ანუ იმხელა მონატრება იმხელა ალბათ ჩვენც რაღაც ანუ ერთი შენი ხმარი რაღაცა საოცრება გაჩერდი ახლა იქნებოდა სამი ტაში ხო მაგრამ მაგდროს ადამიანი ისეთი ენერგეტიკი ისეთი ადრენალინი ისეთი ემოციით ხარ რომ უბრალოდ ვერც კი გადმოგცემთ ახლა მაგდროს სად ვიყავი აი შეიძლება ვამბობდი რომ უბრალოდ სხვა სამყაროში ხარ იმიტომ რომ იცი რომ ამდენი ადამიანი და ძალიან რთული ემოციების კონტროლი იმიტომ რომ ამდენი ადამიანი იცი თვალცრემლიანი გისმის მონატრებული გისმის და დიდი მადლობა კიდევ და კიდევ ჩვენს მსმენელებს და მე ეს დამთავრდა თუ არა პირდაპირ დაიწყო ჩვენი კონცერტი თეატრალურის კვარტეტის ანუკის და ჩემი და ქეთის და ძალიან ამაზი და ბოლოს იყო ეს საქართველოსი დავამთავრეთ ძალიან მაგარი აი რაღაც საოცარი მუხტი იყო რა აი ამას უბრალოდ ყველა ტირო და ყველა ვტიროდით ყველა ვიცინოდით ყველას მიხაროდა ძალიან მაგარია ერთიანობა მაგრამ მაგით არ დასრულებულა თქვენი გასტროლები მაგით არ დასრულებულა სხვა შტატებში ალბათ და სხვა ქვეყნებშიც ხო ნიუ-იორკიდან წავედით ლას-ვეგასში სადაც შევხვდით ჩვენ ძალიან მაგარ თანამემამულეებს მერაბ დვალიშვილს და რომან დოლიძეს და ამავდროულად იქ იყო გამართით მათთვის კონცერტი მე უფე დაგხვდა მე უფესაბა არაჩეულებრ ადამიან და იყო კიდევ ქართულ დიასპორასთან შეხვედრა და იყო ლას-ვეგასის მერ შევხვდით ლას-ვეგასში ლას-ვეგასში სად იყავით კიდე ლას-ვეგასში ვიყავით კაზინოებში იყავით არა კაზინოში ყოფნა არ ქვია როდესაც სასტუმროში ხარ ყველგან სასტუმრო აეროპორტ შედიხარ და იქაც კაზინოა მაგრამ ნუ თავარია რომ ხო რაღაცა სისულელებსი არ წამოებო აი ხო და ვიყავით ძალიან დატვირთული გრაფიკი და ძალიან გამოგვიგეთ ძალიან გამოგვიგეთ ამ რითამ ბაქიტომაც არ წამოიგე სიმბოლურად მოაკეთეთ პროპაგანდასთან ვიყავით ლას-ვეგასის მერსთან მერს შევხვდით აი ესე აი ჩვენი დიასპორის წარმომადგენლებთან ერთად ქაბუტუბაისთან და თათულისთან და მოკლედ აი მივედით ისეთი ემოციები შევედით აი დაგვდა უსაყვარლეს ქალბატონი 90 წლამდე ქალბატონი რომელიც არის ლას-ვეგასის მერი და ვიფიქრე დილის საათები და მერია შევედით ყველანი აი ვინც ვარ მთელი დელეგაცია და ადგილობრივი უბრალოდ ჩვენი ემიგრანტები არიან ამერიკაში რომლებიც არიან მოცეკვავები ძალიან საყვარელი ოჯახი და საზოგადოება ისინი კოსტუმირებული ჩაცმულობით ქართული ჩოხას და შევედი რა ვიმღეროთ ახლა ფიქრობთ ახლა რა უნდა არაფერი მომზადებული არ გვაქვს იქ მერაბ შვილიც ყავს ყველა ჩვენები ქართულები მაგარი ხაი ძალიან მაგარი დრომანდოლიძე გუშინ მოიგო მოიგო და მაგარი მინდა რომ მიულოცო აქედან აუცილებლად მიწერე კიდეც ინსტაგრამზე და რომ მიულოცო ძალიან გიყვარხარ და მადლობა გია კიდევ და კიდევ ბევრი წარმატება აჰა მერე და შევედით მოვიფიქრე და უცებ დავიწყე გარეკახური საჭი და ქუდი გვერდზე დაგიხროს და ტაში და ესე იგი ძალიან ეს ლამს ავაცებთ ეს მერიც და იყო ძალიან მაგარი ამბავი ეგ ვიდეოები და ყველა კადრები გვაქვს მერე გვექნება საჩვალება და მე ვაჩვენოთ კიდეც რა შევკრათ ეს ამერიკის გეგონა გააკეთოთ ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და დაგვეჯილდოვა კიდეც რაღაცა ქართული დიასპორა დააჯილდოვა რომ აი ესეთი კულტურულ ღონისძიებებში და მონაწილეობას რო იღებს და სხვათაშორის ჩატარდა პირველად ლას-ვეგასში ისტორიაში პირველად წირვა ლოცვა მე უფესაბამ აღევლინა ქართულად რომელიც იყო არ არის ქართული ტაძარი მაგრამ დაგვითმო ერთ-ერთმა მართმადებლმა ეკლესიამ და აქედან ჩავაბრძანე ღვთისმშობლის ხატი. ვა. და დავაბრძანეთ იქ და რო შევედით უკვე წირვის პროცესში შევედით და იქაც ვიგალობით რა და რაღაცა ძალიან მაგარი მოხდი იყო ძალიან კარგი კარგ საქმეზე რომ მიდიხარ ღმერთი გაძლევს ბევრი კარგი საქმის გაკეთების საშუალებას და ბევრი კარგი სურპრიზები იყო და მოკლედ აი ესე გასვეგასთან დავფრუნდით ნიუ-იორკში მერე და ნუ აი ესე რა გენაღლება თქვია ამ თქვენ მდგომარეობას რაში ხართ ხო და აი ესე რაღაცნაირად იცით რა მაინტერესებს მე ვიცი რომ ჩამოფრინდი სახლში მიხვედი ჩამოფრინდი 31-ში და უკან გაფრინდი კი 2 საათში აეროპორტში ვიყავ ისე და წავედით პარიზში ლევილში ქართული კულტურის დღეებზე და ხო იყო დამოუკიდებლობის დღესად მიძღვნილი პერიოდი იყო ეს მაისის თვე და ლევილში ჩავატარეთ ბასიანმა სახელმწიფო ანსამბლმა კონცერტი ასევე
იყო ქუთაისის სახელმწიფო ანსამბლი ჩვენთან ერთად ირიაოდა. აი ძალიან ისეთი დაღლას კი ვერ ვიგზენ ისეთი ემოციები და სხვა ემოციებში გადავედი. ის კი არა ყველა მსმენელი დღემდე დაკლი, მოიცა. ყველა მსმენელი ვისაც სიმღერა მაინც მოუსმენია ემოციურად, ახლაც დაღლილები არიან, იმიტომ რომ საოცრებას ატარებთ მეგობრებო და ყველა თქვენზე ლაპარაკობს და ფიქრობს შემდეგ წლები, როგორ ჩაიარენ კონცერტმა, ალბათ ხმადაღებულები დაწერთ, ხო? ხო, არა, ჩეულებრივი ჩაიარა, იმიტომ რომ ისეთი იქაც ისეთი ამბავია, რომ ჩვენ თანამე მამულებს ისეთ ადგილზე ჩატარდა ლეიბლში მოგიხსენებ. თავისთავად დატვირთვა ქონდა კიდე სხვა. კი. ძალიან მაგარი ემოციები და ძალიან მაგარი კონცერტი გამართა. ყველა კუთხე წარმოადგენთ ფაქტიურად და მეორე კონცერტიც ჰქონდა იქვე ლეიბლში ივონე ნათლისმცემლის სახელობის ტაძარში, სადაც ჩვენი ემიგრანტები, თანამემამულეები წლების წინ იკრიბებოდნენ და მისი მანტაძრის ღიობებიც კი ქართველი ადამიანის ძირო თქვათ ნამუშევარია და დიზაინი და გაკეთებული ამ ტაძრის ეს. ალბათ იქაც იტირეთ, იქაც იცინეთ, იქაც ხოლმე რუსთავი იყო კიდე სახელმწიფო ანსამბლი ჩვენ. აჰა, რაღაც ის თქვა უნდა ჯაჯოს. არასდროს. რაც ისაუბრე. ყველაზე ჩუმი ეს არის. მარცხენა მხარეს ხელი ხო არ ხდება? დალოჯი. ჩალოჯება. ისი რა არის? ჩემზე კარგი ვინდა არასდროს არ მარცხლის და აი ეს მარტო მე. აი ახო რა არ გაქცენ, ჩემო სიცოცხლე. სტამი უნდა კონდეს პროგრესო და ეს ცოტახანი უნდა მოვიდეს ახლა. ერთხელ არ დაგაცადეთ ბიჭო, რაღაცა ბავშვებიო იწებდი და რა. არა, მანამდე უნდა გადაიფიქრა ბავშვებზე. მოყვა, აუცილებლად ვკითხავ. რაც მოყვა, აი გეგონა. ამერიკა ლეველი ყველაფერი, აი ყველაფერი, აი ისე თვალწინ დამიდგა. აი ყველგან ამყოფი ვარ და ეს ხალხი ვინც ჩამოთვალე და გახსენებდი სხვა თქო ეს ყველა რა თქვა იცი რომ ყველგან ამყოფი ვარ მოგიკითხეს შეზე ფიქრობ სხვა თქო არ მასოდიები მაგაკეთებული ყველგან ბავშვების ვის უტოვებთ ამდეღას რომ მიდიხარ აუ ძალიან ინტერესული გადახვევა ხონდა უცებ კარგი სორია ოჯახური ჩააჭია ეგრევე ბაბა ჩასაჭერი ოჯახი ვარ ის საჭაჭი არა ესე იგი ბავშვებს უტოვებთ ანუკის ყავს ვნერდ ორი არაჩეულებრივი და არაჩეულები დედა და მამა ჭავჭავა ნაფოტიმანი ჭავჭავაძეზე ბებიასთან და ბაბუასთან სადაც ორივე და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა და ჭავჭავაძეს იყო და ატენდა ანუ ორივე დამ დაგვეხმარნა ისეთი მოგონებული ფოტოები მადლობა და ჩემი სიმწიფე ისეთი მოგონებული ხო შეიძლება საერთოდ ჩავოხინეთ ეს ერთი მოვაგვარეთ მაგრამ მე გიხსნეს რომ ეხა ცოტა ძალიან მაინტერესებს სპეციალურად ამდეხანს რომ მიდიხართ ხოლმე განსაკუთრებული ისეთო შეფასტიტილა მიგავს ფოლგაში გაწეული და ფოლგაში არ ბალაპარაკებ მაგრამული ნანი საგზალი მიგავს ხოლმე რა ფრინავ შეხავდა ეკაში როგორია 9 საათი ბრენა იქ ფოლგაში გავყოლი და პიცავა არ ვიყუები ტირის გონი მე მიმაქობე ჩადი ელი და ეკალა ჯონჯონი გასაყიდა ხალხო რას გამოტოვებს ახლა ბაბუები ალბათ დაინახეთ ტირილი უნდა და არ მასავაცადა გოგი გეტყვიო გეფიცები რა მაინტერესებს მაგრამ ისე ყველაზე მეტად მეტრა ძიმას და გიას სტარტები მოვაკეთე რა გეფიცები ხეს თუ მართლა სამოზე ხა საბაჟოზე ჭაც და ეკალაც რო უნახავე რას გაუკეთებე ხოლმე ხა ის ცოტა რომ წაიგოს არ არის შენ ზეთქვის რო ეს აუ გეხოთ რა ერთი ამერიკაში ჭადიც არის ეკალაც არის ხოლმე ამერიკაში 900 რაღაცა ხოლმე და ჭადი რო ვიფრინავ კაპო არ შლის სუფრა ეკალას აზრობი გეთარა და ჯო არ ჯერა თაზე დედა მსად ხარ დედა გეთჩები ვიკა კილკა კილკა არა ის ტომატიზონი რა მინდა იცი ბავშვები სპეციალური საჩუქრები ჩამოგაქვს ბავშვებისთვის ისეთ საჩუქრები ჩამოგაქვს რომ ჯერია საყოფილი. აი რა შეიძლება საქმე რა ჩემო. არა, ზოგადად დამდეხოს რომ ენაკლება დედა და მამა. შოს ფეხბურთზე დადის. ხო. ვაკე ჯუნიორში ფედერაციის უკან არაჩეულებრივი გუნდია და მე მაბარებს ნაიკის ბუცებს და შიპოკებს და ეგრეთ წოდებულ და ჩამოგაქხობ. აუ დედა ჯაჯოს. აი. აუ ეს დედა. აუ ტრა. აი. სპიკერზე. დედა. მიკროფონთან მივიტანე. დედა. მიკროფონთან მივიტანე. აგე რა აქ. არგეს მის დედა რაშვები მართალი ხარ
მიყარხარ დედა, მიყარხარ არდა ბიჯერე. მართალია, მართალია. ეს ხედავ, ამდენი, ამდენი წელია ერთხელ ხარ მართალი დარეკა ხარვა ერთხელ. მოცა მართლა. ერთხელ ხარ მართალი ამდენი. სულ მართალი ვარდა, ნამდვილად. ჩუ დედა, მომიმატო მე ეკალა. კი დედა, კი. ჩვენ ფრიდაში ჭამს ეკალას. ეკა, ხო. და ჯუ იმდენად გულწრფელად მინდოდა ეხლა რომ მართლა მიმა. გუშინაც ახლა დედის ფენომენი საერთოდ რა ხდება? რა თქმა უნდა გიჯერებს ეგო ეს. ძიმა თქვენ არ იყავით გუშინ. ძიმა რუსკა. მომაყოლეთ გუშინდელი პატარა ორწუთიანი ინციდენტი ეთერში. დენერო დერმატოლოგი ყავს ეთერში და საუბრობთ დამწრობაზე, კანის სტრუქტურაზე, კიბზე და რაღაცა დააპაუზა და ვიფიქრე რომ რაღაცა ვენეროლოგიასთან აქვს კითხვა. თურმე ახლა რას უყვება ჩვენ სტუმარს? მე მაგალითად არც მზე მიყვარს და არც სოლარიუმი და სტაფილოს წვენს ვავ ზეთითო და ვირუჯები ასეო მზის გარეშე. მაგრამ ამაზე კი არ სრულდებაო. შიტი შემომეჩვია თეთრიო. გაჩერდი? თეთრი ჩიტი შემომეჩვიაო და სტაფილოს წვენს ვასმევდიო და გაგვიტლდაო და მეო ჭარხალი დავაწიეო ზოდაო და თავი გაუწიწნდა. არ იყובה სამტარაფეს. არა, ამ დროს მინდა კადრი, მე იმექი. ო, როგორ მისმედა ის დაუჯერებს. ამას სიმღერა, სიმღერა. საული უნარია, ადამიანი ეთერში მოიწვიეს და ამ დროს სიცილი არ დაეცო. გამოშტერდა ეგი. ნეკაი მე არ ვიხავი რა. შენ მაგდროს არ უყვები ხოლმე. ელეგონ დახტი დედაჩემი ხوارეკა. გაიგერა მითხა შენ რო ხარ მაგდროს არ ყოლები. იცი რა, თუ შენ პიზდე მადგები ხოლმე. საწალი ციტი შემას შემეცოდა. ზაფხული მოდის შეგმები, რა ხდება ზაფხულში თქვენთან? მოდის. ზაფხულში ხდება ის რომ აუცილებლად ეწოვით ბათუმს, სადაც გვექნება კონცერტსაც გავმართავ. ალბათ. ვერიზერტს და გვაქვს კიდევ გეგმები, ზაფხულში გასტროლებიც მიწევს გერმანიაში. მისად გიწევს შეცხება საკითხი. არის აი ძალიან კარგი და მოკლედ არ ვიღლებით ამ კარგ საქმეს. გერმანიაში ეხა ფანარია ჩახვანა. გერმანიაში რო ჩავდივარ უკვე ჯერ ხო ბერლინის კედლის დაანგრევას ვიწყებდი მაგაზე ლაპარაკს და ეხა უკვე აღარ მჭირდება არა ხოლმე. ახლა ეთქვი ჯორჯია და ფეგბურთი თქვენ იმას ეთქვი ავარდასეთ დასასვენებლად სადმიდი ხარ? დასასვენებლად სადა მაგ დასვენები? აი აქ მოდი ჩვენთან ისაკმიყავთ აა ზეთეს ბაშა გადაიგდან ბაშა ზღვაზეც აჭარაშიც თაშიც თაშიც მიმყავს და ნუ მოკლედ მაქვს რაჭაშიც ჩავალთ აი ჩვენი ვახცენე ჩვენი მასპინძელი ამერიკის შეერთებულ შტატებში თამოს კაპანაძე საჩხერეშიც მივდივართ მათთან აი თათული ტორესი ჩამობძან და რაჭაში მივდივართ მათთან და გია სოლო კონცერტზე წაიყვანეს სოლო კონცერტი გიამ ჯერ იტალიაში წაიყვანოს ეს საზოგადოება ჩემთან ერთად კონცერტი რო აქვს და მე წავიყვანთ ერთი და წავიდე აი წავიდე წავიყვანე ახლა ადამიანები ჯაჯუ არიან ესე მე ამინდა კაცო არ სადა მაგრამ არა იმას ახლა ამოს კონცერტი მას მე ახლა მე იტალიაში რო ვიდიოდეს და უცბად ყარას ამაშიც იყოს არ ეგ მეთონ წავა ამის საყონა რა თქმა უნდა მერიგი მე წავიყვანე გელს ლაპარაკობს აი აღარ დავი გია შენ ერთ სიტყვი და ანგრევ ქვეყანასთან მე ნახევარი პლანეტა გადაიფრინე 8000 ჯერ და 100 მეტრის გადმოსვლას რა უნდა ჩემ მეზობელია და ერთი წელია ვერ ხვეწები ან დამენახეთ ან გადმოდი და იკაკორო გეძახი ნანი ნე იკაკორო გიძები მე მე სათული და რომ ეძახი მაგ რა პრობლემა არის სახში რომ შედიხარ 100 მეტრის კი არა საერთოდ არ გინდა გასვლა ესე დაღლილო ხარ ესე არის რა ერთი ქვეყანა დაგავიწყდა კიდე რომელი ის მერე იაპონიაში იყავ. რა აღარ გვაქვს სამწუხარო შემდეგ იცოდეთ რომ იაპონიაში დაგვიმატეს, დაგვიმატეს სამწუხარო კულტურის დღეები ჩატარდა და დამოუკიდებლობისადმი მიძღვნილი და ეს კულტურის დღეები ერთია გაერთიანდა და იაპონიაში ჩატარდა. აი თა როგორი კულტურის ხარია და სასწაულია მსმენელი. ყველაზე ემოციური კიდე რა. ტოჩინოშინი? ტოჩინოშინიც ნახე. როდის იყავი? ჩვენი ჰალკის და ყველა ეხა ვიყავი 1 10 დღის წინ 18 ივნის ჩამოვედი. ინდრეს ჩამოვედი, ინდრეს ნოე სულაპერიძეც მაგდა. ხო ჩვენ ერთად ვიყავით მაკაცა ირაკლი მაკაცარია და ჩვენი ძვირფასი ადამიანები. ნუ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ აი საოცარი სიურპრიზი დაგხვდა.
წლების წინ, ათეულობის წლების წინ ანზორ ერქომაიშვილი, ჩვენი უსაყვარლესი გამზრდელი მასწავლებელი, რომელმაც იაპონელებს ასწავლა ქართული მრავალხმენობა ადამიანები მოვიდნენ ამ ღონისძიებას და რა დამემართა, იცი რომ 6 და 7 წლის რო ვიყავდი, წითელი ჩოხებრი გვეცვა ბიჭებში მარტოში და უკურებდა. ეს ხალხი სტუმრად ჩამოყვანილი ყავდა 90-იანებში ჩვენთან და კონსერვატორიაში გაიმართებოდა და კონცერტები. ეს ხალხი მოვიდა და ნუ ანზორი და სურათები რო ტირო და ის ხალხი. ჩვენი კონცერტის დროს რო გამოვედი ჩვენს მერე ეს ხალხი გამოვიდა და ის ხალხური და ის მრავალხმიანობა შეასრულა, რაც ბატონ ანზორმა ასწავლა და აი როგორი სიხარულის რემლები მოგდიოდა, ეს იყო ის საოცარი მადლი და მოხდი და მადლობა მის სულს და მის სახელს უკდავ საყოფად. აი საოცარი თავობა გაზარდა და კიდევ და კიდევ გავაგრძელა სამსახურს. ისეთი იაპონიაში შე როგორი ის ხალხი ხო იდგნენ, ის ასაკოვანი ხალხი. პატარა გოგო ბიჭები სპეციალურად კოსტუმირი მოწესრიგებული და ზუსტად ის სიმღერები, რასაც მაშინ ამღერებდა კიდევ და კიდევ რაღაცა ამდიდრებენ თავენ რეპერტუარზე საერთოდ. ვიყოთ მადლობა, უნდა თქვა რა ყველა ეს ლეველზეც და ჩვენ ეს გასტროლები რო გვაქვს, ეს ჩვენ თანამემამულებს რო ვეფერებით, ამ ხელა პოპულარიზაცია რო ხდება, მადლობა კულტურის სამინისტროს და ქალაქთ ეს აი მართლა ისეთი მუხტია, ისეთი მადლია, ისეთი სიკეთეა, რომ ეს არ უნდა გაჩერდეს. და ყველაზე მთავარი ისე რომ აი ესე მარტო თბილისის ანსამბლები კი არა, რეგიონების ანსამბლები დადიან. აი ახლა იქ არიან სხვადასხვა აი მაგალითად სალოპარო სკოლები, რომელიც გახსნა ჩემაცმა 40-მდე სალოპარო სკოლა. მისი შეგახსენე შენ ძმა ვინ არის, ვინც არის? გიორგი დონა სახელმწიფო ფოლკლორ ცენტრის დირექტორი ხო და აი ეს ბავშვებიც კი არიან ახლა ამ წამს ლეველში გუშინას კონდეთ კონცერტი და აი ამას აკეთებს დღეს კულტურის სამინისტრო ყველა სვანეთი კახეთი აი ყველა კუთხე არის ესე ვთქვათ ყურადღება მიქცეული და მათი კოსტუმირება ჩაცმა მოგზაურობა ყველაფერი მაქსიმალურად რო იყოს დიდი მადლობა შენს მას რომ ძალიან დიდი შრომა გაწია იმისათვის რომ სწორედ მისი ეგიდით ფოლკლორის ცენტრით რეგიონებში ყოფილიყო სალოტბარო სკოლები, მადლობა შენს ძმას და უცნაური პარალელი მინდა ახლა გავატარო ეს დღეები, სულ ხედავ ფოტოს, სადაც კვარაცხელია პატარაა და რონალდოს უყურებს როგორც გაოგნებული და სულ ოცნებობდა მის მაიკაზე და იგივე მოხდა ახლა ერთად იდგნენ სტადიონზე და მეცაც გეტყვი დაჯამრა კიდევაც. ხო, რაღაცა საოცარი პერიოდი გვაქვს, არ ვიცი და დღეს მინდა საოცარი წარმატება უსურვო ჩვენს ბიჭებს. ასი მაგის გარეშე არ უნდა დავამთავროს. ხო და მე უნდა იმღერო, მიდი უსურვე რამე და გვიმღერე. ხო, უპირველეს ყოვლისა ერთი თავი რაღაც და მახსენდება ისევ და ისევ ჩვენი მასწავლებლის სიტყვები. თუ გვერდში მდგომი არ გიყვარს, არ გამოგივა სიმღერა. რა თქმა უნდა. როგორ უყვართ ერთმანეთი? როგორი ერთმანეთს ჩაფხავჭებული ბიჭები არიან და მაგას ვამბობთ, რომ აი ლობჯანიძის მაგალითი რა, ყველა მაგას ვენაცვალ. არავითარ შემთხვევაში ვინმე რო თქვას, რომ ანიმან ვერ ითამაშა, ეგ არ არსებობს. კი, კი. ყველამ ყველაზე მაგრად ითამაშა და ყველამ ყველაზე მაგრად. რა ხდება, იცი? არ არის კანზე ხო ზიან, ვინც არ გადის მოედანზე. აი საერთოდ ვერ შეატყობს, აი გამორიცხულია რა. რო რამე არ ვიცი, ეს სამიორმა ეს გააკეთა ნახდათ, ეს კაცი არის ჩვენიანი, იქნება ყოველთვის სადაც არ უნდა წავიდეს, თუ წავიდა და თან მაგარი მე ფანარეთ უყურებ სანიოლის 57 წელს. ეს ზუსტად ძალიან მაგალითს ზუსტად მოხდა. სანიოლიზო გიждები და საკად 60 წამდე მე გვანდა რო გავიგერე 50. შე ბრაზილიელებზე გიждები. სანიოლიზო მაგრამ რა ვიცი გელა მიდი სცენაზე. და ვიბღერებ ნუ შეიძლება დახალისინგერ არის საფხუზე ზღვა აი სიყარულზე. ავტორი ანუ კიცკვიტინიძე, ტექსტის ავტორი ანი კავლელიშვილი და არანჟირება უნიჩერესი ბორიკო შხიანი და აბალა ახო მაინც ამოგეყვანა დავხედავ ახლა არავინ არც არა დაურეკია მაგრამ არა ჩაიდე ჯიბეში რა იცი ვიდა გირეკა ახო რატოს დამოიწა იცი დაკავებული იყო ماشي ასე გელადონაძე ანუ კიცკვიტინიძის სიმღერით სპეციალურად ჩვენთვის ცხვის თალღებში საფა გარბის დროს გაშლ ხრებს ეგეფინებამზე შენი გულის სიყვარული თუნდა ავავსოს დაღიმილით გაგითენო თქვე ზვაშხეფებით გეფერება არ განებებს თავს იცინი და ტოლს არუდებმზე დინი თუნდა ავსო ბედნიერ
შეცვის ნაბიზზე ერთად ვიარო ზედალღებში ჩაცურდება მე ხო შენი სიყვარული წინდა ვიფრინო მე ხო შენი მონატრევა მკლა ჩამავალი მსისხივები ისევ გიწფობს ფრეს ქვიშა შენი ნაფეხური რჩება თეთრი გაბი თებრანჯები აელვებ უმზეს გიყურებ და ისევ მინდა შეხა მომენატრება